მოგე სალმებით მეგობრებო. ჩვენ ვიყავით ახლა A კლასში, 5.5 AMG კომპრესორში. მანქანა მიდის ზუსტად 86 კმ/სთ, მეწვერა, იმიტომ რომ აგრანჩელია. გადმოვიტანით 340-დან ქვევით, იმიტომ რომ სუბარუებს დაუდგით, რადგანაც ძალიან ითხოვენ 26-დან 71-მდე გატესტვას. ეს აგრანი ჩენია, მეგობრებო, ალბათ იქნება 6 თვის განმავლობაში. ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა, რატომ მაინც და მაინც 6 თვე? რავი, აი ესე უბრალოდ გვინდა რომ 6 თვე იყოს. აი ეს აგრანი ჩენია. ამ 6 თვეში რომ მოვასწროთ 21-დან ჩაჭერები. უსტა ერთი და რვა ჩერე. ეს მანქანა გაკეთებულია, მეგობრებო, აყენია 16 ტურბინა და 83 კომპრესორი. და მიდის 86 კმ/სთ. ასევე ჩაწერილი არის პრაში, უკვე ეგრეთ წოდებული ნასტროიკა, მეგობრებო. ნასტროიკა ჩავწერეთ 82 ჯერ. კაროპკის ნასტროიკა ჩავწერეთ 76.75 ჯერ. აქვე გვინდა უპასუხოთ იმ უცნაურ კითხვებს, რომელიც ისმევა. მაგალითად, რა ჯდება Volkswagen Jetta-ს მოხოდვა? Volkswagen Jetta-ს მოხოდვა, მაგალითად, აი წირო დღეს ეგერ დაჯდება სადღაც $81,000, მე ესე ვფიქრობ. მაგალითად, ეკლას 5-დან 2-ს გაასწორო, სადღაც $81,000-$82,000 რა. ამის პარგლებში კიდევ ყველაზე სტრაფი მანქანა არის ჩემი. ყველაზე სტრაფი მანქანა რო იცოდეთ, მეგობრებო, AMG Club ჯორჯიაში ყავს შოთას, აი ამ პიროვნებას CLK 320 სამი ტურბო აყენია მანქანაზე. თავიდან გვინდოდა ორი ტურბინის დაყენება, მაგრამ მე რა გადავწყვიტეთ, სადაც ორი იქაც სამიო და მესამეც მივაყენეთ. და სადაც სამი ტურბინა იქაც ერთი. ეხლა ვაპირებთ, ხო, აი ხა ვაპირებთ კომპრესორის დამატებასაც. და შოთას მანქანა ჩემი აზრით კი არა და ნუ ფაქტით სახეზეა, რომ ყველაზე ჩქარი არის. 404-ით მიდის. მაქსიმალური ჩქარი. და ახალი ტუნინგ კომპანია ჩამოვაყალიბეთ ჩვენ, მეგობრებო, AMG Club Georgia-მ და მისი სახელი იქნება